ეს და იქ ჯომარდობაზე სუ დავსვალდით და იმენას. ნამდვილად სუპერ ადრენალინი აქვს. შეიძლება, არა, თქვა უნდა ამას. არა, იმასაც თავისებური პროცესი ძალიან პატარა ის იყო დრას, ანუ პატარა რა 6 კილომეტრი. ის აუზი რო არის რაღაც ტბასა ვიცი. როგორ? მან თევზები ყავთ ხო? არა, არა, გესია ეს. აა, გესია. აა, ჩანდროებ განი. მე შენ გეტყვი ახლა, რო დავარდე, ეს ქუდი დამიჭერს. თავის ატმისგან. ერთო ძალიან სიგიჟეა. აა! სიგიჟე მართლა. ლაკიდან შეიძლება დავიქოქოთ და წავიდეთ ნახოთ. ახლა ხედავთ როგორი კარი აქვს და ამ ქარში შეხვიდე ერთ არა. წავიდეთ ნახოთ. ჯერ ხოლმე. და ვეღარ ვლაპარაკობ მე ამბენ. მაშინებს ეს განდი უდღარი ტრამვე. აიმე, არ ვიყურები ხოვით ღმერთო. Ha ha ha.
Ну, ты не пинешь. Так, пинешь, пинешь. Валом, пинешь.
ლალოსთან ერთად იფეთ. ა ბურდუს ყველი ამოვედი ერთ ხელას და უფრო მისე დავილეთ. თქო გახსოვს თავი რომ დავა